მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე ვარ ჯორაშ და დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft-ის მეხუთე ეპიზოდს რეალურ ცხოვრებას. დამიკომენტარეს დღეს ახალ გამომწერებმა და რა ვიცი, ძალიან გამიხარდა მეგობრებო, ვინც ახლენმა გამოიწერეთ არხი და დააკომენტარეთ და დაალაიქეთ. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ყველას. რომ ჩემს მხარეს ხართ და ჯორაშ ხარს უჭერთ მეგობრებო. მოკლედ, გიგამ დამიწერა რომ ესა რა ქვია, იყიდეო BMW და Mercedes და დღეს წავალ BMW და Mercedes საყიდლად. და მოკლედ, სანამ დავიწყებთ ამ საინტერესო ვიდეოს, თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ ზარის გააქტიურება, გადაზიარება და კომენტარიც არ გამოგრჩეთ. და კიდევ ორმა გამომწერმა დამიტოვა კომენტარი ვიდეოზე და პოსტზე, ძალიან უღრმესი მადლობა და ძალიან დიდი მადლობას გიხდით. მოკლედ, ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეოები გამოვა არხზე, დაელოდეთ მეგობრებო. აბა, დავიწყოთ. მოვედი, აუ ფული დამრჩა ბიჭო სახლში და ფულს ავიღებ და მოვალ უცბად. მივიდეთ სახლში. აუ დამავიწყდა ბიჭო რა, დღეს რატომ მავიწყდება ყველაფერი რა. ავიღოთ ახლა ფული მეგობრებო და წავიდეთ და ვიყიდოთ ის მანქანა. აჰა, ყველაფერი არის, აქ რაც არის. შემოსულია M2 კაუპი, Mercedes GT, და Porsche Boxer რაღაცა და ისე ხო, Ferrari შემოვიდა. ხო და რავი, მაგასაც მერე ვიყიდით რა, ნახოთ აბა. ბიჭო, ეს დღე ძალიან ჩაშავებული მერსედესი არის, მე მგონი რაც ხომ ვნახე, მე მგონი ინტერნეტზე და მივიდეთ აბა ერთი და ვნახოთ როგორი მერსედესი არის. BMW კარგი არაა და მერსედესი რაღაცა არ მომეწონა და იმედია ჩამოიყვანებენ, რო მიუთითო და უთხრობ. ვაუ, ბიჭო! რა მაგარია M2 კოუპი, Mercedes GT ძალიან ჩაშავებული მანქანაა რა იყო ბიჭო, ძალიან შავიც არ მინდა. და ეს კაი რაღაცა Porsche Boxer, ვაი, ვა, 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 შემთხვევით ავიღე. ეს კარგი მაგარი ლამაზი ბოქსერი. და ესეც Ferrari, აუ რა ლამაზი მანქანაა. აი მეგობრებო, მამაჩემო რომ იყიდა მეორევე ვიდეოზე, მეორე ეპიზოდზე ნახეთ. როგორ მენატრება მამა და დედა რა. მენატრება. ეხ. რას ვიზამთ მეგობრებო? ხო, დაგერუნდით ისე მეგობრებო, როგორ მენატრება მამაჩემმა რომ იყიდა მეორე ვიდეოზე Ferrari. ეხ, მამა, მენატრები ძალიან. რას ვიზამთ მეგობრებო, ცხოვრება ასეთია. კაი, არა უშავს, მოდი ახლა ჯერ, აუ რაცხა ფერი ძალიან ჩაშავებული არც უნდა იყოს, ესეთი ჩაშავებული და რა ვკითხავ აბა თუ ყავთ ეს მანქანა ასეთი ოღონდ ან წითელი ან რა ვიცი, ცოტა უფრო შავი, ძალიან ცოტა შავი, მაგრამ ეს ძალიან ჩაშავებული მანქანაა ძმა და ცოტა უფრო შავი რო იყოს კაი იქნებოდა. აი ძალიან ჩაშავებული არ მინდა ვაფშე მანქანა არ ჩანს ძმა, კარგად. არა ძმა, არ ჩანს ვაფშე. გამარჯობათ, გამარჯობათ, ახლა რა უნდა გითხრათ? აი ეს BMW M2 კოუპი მომეწონა, მაგრამ Mercedes-ზე რაცხა ძალიან ჩაშავებულია და აი ვაფშე არ ჩამოიყვან დღეს რომელიმე ფერი, ან ნახე რომ მიუთითო მაგალითად იმ Mercedes-ზე რამე წითელი ან ლურჯი ფერის ჩამომივა, ანუ იქნება მომისმინე ძმაო, კი იქნება. ახლა მე მიუთითა და ახლა ეგ მანქანა შენ ვერ წაიყვან, არ გინდა, კაი, არ არის პრობლემა, ვისაც მოუნდება, იმას გავყიდი, ხო მივყიდი რა, პროსტა შენ ფერი აირჩიე ძმაო და წაიყვანე. ხო, კარგი, მაგას მერე დაგირეკავ რა, მერე. ხო და ახლა M2 კოუპი მიმყავს მე. და იმ ბოქსერს და იმ ფერარს მერე ვნახავ რა. კაროჩე, მოგცე, მაგრამ შენ ამ ფულს ძმაო, აიღე, აგერ, აიღე, აიღე. ვახ, ერთი წუთი გადავუგდო ფული. ფული ხო მოგივიდა? კი, მოვივიდა. ყველა, მიდი, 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 მიდი. ესე იგი რამდენი ღირს ახლა ეს BMW კოუპი? ეგ BMW კოუპი 120,000 ღირს. აჰა, ჩაგიგდე ძმაო ყველა. Mercedes-იც ავირჩიეთ და BMW M2 კოოპის და ფერი მომიყვანეთ უკეთესი, გესმით? დამიმატე ერთი ფული კიდე, ერთი ფული რატო დაგიმატო ძმაო? ეს მანქანა, ანუ ეს მანქანა ხო ღირს 80,000 BMW M2 კოოპი. კი, მერე? ხო და ესე იგი ეს Mercedes-იც ღირს რამდენი? ეგ Mercedes-ი ძმაო 40,000 ღირს, შეგეშალა, ყველა ფული გამოუშვი. უი, მე შემეშალა, ალბათ არა უშავს რა. ფულის გამო მელია რა, მაგრამ არა უშავს, მაინც მილიონერები გავხდებით. ბიჭო, რატო არ მოდის ფული? აჰა. შემშლია მე, ხო, სწორია გეთანხმებით, კი. მივეცი 170,000 რა მთლიანად, კაია. მე სწორი ეს მანქანა მივყავს, ჩემ BMW კოოპი მეგობრებო, ძალიან კარგი ფერია, მაგრამ აი ეს ძალიან ჩაშავებული არ ვარ რა. ხო და რავი, ნახოთ აბა. აუ, დაღამდა, კარგი, წავიდ დავიცინოთ და ხვალვე ვნახოთ. აუ, ერთი წუთით. დაბრუნდი ისევ მეგობრებო. წავიდეთ. ძალიან ცუდი ფერი იყო ბიჭო ის ძალიან. კაროჩე შავს არ მინდა მე არ ვირჩევ, ან ლურჯი ან წითელი მინდა რა. მაგრამ ანუ შეიძლება, აუ ბიჭო მოიცე ერთი წუთით. ეგ მერსედესი მე მგონი. არა მგონია რაცხა ფერები იყო. კაროჩე თუ რამეა გამოვცლი მანქანას და სხვა მერსედეს ვიყიდი რა დავიცინოთ და ხვალვე ვიფიქროთ მაგას. გათენდა წავედით ახლა ისევ იმასთან, რა ქვია, მანქანების დილერშიპისთან, გამყიდველებთან და ვკითხოთ რა უნდა გამოვცვალო ეგ მერსედესი. ვაფშე არ მინდა ძმა. არა უშავს, ძალიან მაგარი კია, მაგრამ ვაფშე უნდა გამოვცვალო და სხვა მერსედესი უნდა ვიყიდო რა, კაროჩე რა. ამ ნახოთ პროსტა რა ვიცი ფერი თუ ჩამოვიდა თუ იქნა, ხო? არ არის პრობლემა ძმაო, ჩამოვიყვან. ანუ ჩამომიყვანებენ უფრო სწორედ რა. კაროჩე მივიდეთ ახლა იმ გამყიდველთან და ვუთხრათ რა. თქვენი ბიჭო. აუ, კაროჩე ერთი წუთი მოიცათ მეგობრებო. კაროჩე მანქანაც უკვე ვიყიდე და მოკლედ მომისმინე ახლა ძმო, კაი, ასე ერთი სიტყვით რა, სულ ამ კაცმა იყიდა ეს მერსედესი, მე არ მინდა გამოვცლო სხვა მერსედესს. ხო ძმაო, გავარკვიე და ფერები ვაფშე აღარ ყოფილა და რა ვიცი. ძალიან კარგი მანქანა კია ძმაო. ხო და ისე მომისმინე ძმა, ასე იაფი რატო ღირს ეს მაქსიმუმ უნდა ღირდეს ერთი 400,000 დოლარი ან არა, ხო 400,000 დოლარი უნდა ღირდეს მაქსიმუმ და მე ასე ვყიდი ძმაო, რა ვიცი, მომისმინე, აღარ ყოფილა ფერები და სხვა მერსედესებიც არის. კაროჩე, რა ვიცი, აბა, კაროჩე მოვალ რა. და როდის იქნება ეგ მერსედესი? ნუ ხვალიდან ჩამოიყვანებენ რა, ამერიკიდან აქეთ. ხო და კონტეინერში იქნება ეგ მერსედესი. და რა ფერსაც მიუთითებ, იმ ფერიც იქნება. კაროჩე შენ ჩამაწერია ნომერი ახლა ძმა, აუ ტელეფონი ახლა არა მაქვს. კაროჩე ერთი წუთით. სო შევწერ თქვენ ნომერი 5 5 8 8 8 9 9 9. გაიხარე ძმაო, მადლობა. მოკლედ მეგობრებო, გამოვცვალე რა ეგ მერსედესი. აუ არ წაიყვანონ ერთი მაგ ისა რა ქვია, გამომიყვანე ძმაო აქეთ ეგ მანქანები რა. კი, ძმაო, მოიცე ერთი წუთით აქ ეგ არა განავიყვან მანქანას, ავიყვან აქ ზევით. მანდ არ შეიყვანო ბიჭო. მოგიპარავენ ძმაო მანქანას და რა ვიცი, აჰა ძმა, აგერ არ რამე. შენ დამიყენე პროსტა მანქანა. აბა შენ იცი ძა, მე წარმატებები. მადლობა ძმაო. კაროჩე ეს მანქანას მივიყვანოთ იმ ადამიანთან. და ნუ BMW-ც ვიყიდეთ, ანუ მალე მოვა რაცხას წავიყვანეთ ცოტას გავაძლიერებ მანქანას დავატუნინგებ და ანუ გამიკეთებენ რა ხელოსნები და მანქანასაც მოიყვანებენ მერე. მოკლედ, კაი, წავიდეთ აბა და ანუ ეს კაცი მე მგონი ან დღეს დარეკავს, ან ხვალ დარეკავს. კაი, წავიდეთ სახლში. მოვედი. კაროჩე ერთი ჩართო აბა რამე ამბები გავიგო რა ხდება აბა ამ ტელევიზორში. აჰა. ჩავართოთ აბა დავნახოთ. Changing villager life forever. But one villager refuses to embrace our new way of life. Here's villager number 9 with more info. Thank you, villager number 5. Fellow citizen, why don't you want the ბიჭო, ნახე რა ხდება, ხედავ. But I do want სხვა ახალი ამბები შემოდის, მეგობრებო. You even tried the update. ვა, ჩემი კაი. What about the new feature? Do you think you're better than us? What? I didn't say any of that. We thought you might say that, so we made this video for you. What? Welcome to the most villager-friendly update ever. ვახ, კაი. გამოვართო ერთი აბა, აღარ მინდა. კაროჩე, დავაჯდეთ აბა. აქ და რა ვიცი. დაველოდით ერთი რა. ვა, დავბრუნდი მეგობრებო და მოკლედ ვიღაცამ გამომიგზავნა გასაღებები და ჩამოვიდა ნამდვილი უნამდვილესი მანქანა. აი გასაღებები იღება, ფანჯრები ჩამოწევა შეგიძლია, დაქოქვა შეგიძლია 230 კარბი, ძალიან სწრაფია. ფული ცალად მაქვს 1 მილიონია ზედ, მეგონი დარჩენილი. ხო ეგ მანქანა ღირს 1 მილიონი და ახლა მივდივართ ეგ უნდა ვიყიდო, უცბად სანამ ვინმე არ იყიდოს ეგ მანქანა მე უნდა მოვასწრო მაგის ყიდვა. მოკლედ ის BMW სახელოსნოშია ისე. ალბათ ეს იყიდა. ხო არ მოუპარია ჩემო ძმაო. არა, არა, წამიყიდა. აი, ეგერაა. Mercedes SLR ეს არის ყველაზე მაგარი. ვაუ. ძალიან მაგარია ბიჭო, ანუ არ შემიძლია ჩაჯდომა, მაგ გასაღებები და კაი მივიდეთ ერთ წამს. ეს არის Mercedes SLR-ი 220 დარბის ყველაზე უძლიერესი სწრაფი მანქანა და მოკლედ ღირს 1 მილიონი ძმა. შენ ეგ 1 მილიონი მომეცი? აჰა. ვა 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 გასაღებები მოგეჩემ თქვენ. სად მიდიხართ, სად მიდიხართ? ვაიმე, ბოდიში დაგარტყით. მომისმინე, მე ახლა სახლში მივდივარ და ჩემ მუშაობა დავსრულებ და მოკლედ ფულიც ჩავაგდე შიგნით და დააფარე ძმაო. ანუ დადე ვისო ბლოკი რო არ მომიპარო. ცუდი ძმა. ანუ ყველაფერი ჩავაგდოთ მეგობრებო. კაია. და წამოდი ვნახოთ ი ახალი Mercedes SLR-ი. ვაიმე, რომელი მანქანაა იცით? ვაიმე, რა მაგარია. დაჟე ნახე, რემენიც გადავიკარი. მანქანაც დაიქუქა. ერთი წუთი არ მაინტერესებს, ეს ჩართო. აი, ჩავრთე. ახლა გადავიყვანოთ 220-ზე და წავიდა. აი, ჯერჯერობით არ მიდის მანქანა. გადავიყვანოთ ეს D-ზე და წავიდა. ვაიმე! ვა, ვა, მანქანა რა ვაფეთქოთ, რა ვაფეთქოთ მანქანა, რა ვაფეთქოთ? ეს რა არის ბიჭო? ვაიმე ღმერთო, რა არის ბიჭო ასეთი ეს მანქანა? არა, არა, საშეხვდი, საშეხვდი, საშეხვდი. ვაფშე უძლიერესი მანქანაა, ვაი. ყველაზე მაგარი მანქანა დავითრიე, მეგობრებო. დავყენოთ პ-ზე. მანქანას დავქოქოთ. ჩამოვიდეთ. ეს რა ლამაზი მანქანაა, ბიჭო! და ნამდვილი, აი გიგა ძმაო, შენ რო დამიკომენტარე, ნახე როგორი მერსედესი ვიყიდე ძმაო, აი ხო მაგარია დაწერე კომენტარებში. ყველამ დაწერეთ მეგობრებო კომენტარებში როგორ მოგეწონათ ეს ახალი მანქანა. მოკლედ BMW-ც წაყვანილია და მოიყვანებენ მალე. ყველაზე მაგარი SL მერსედესის მანქანაა. კაროჩე 102-ეს რა, მოდი აი ერთი ნახოთ აბა ფანჯრები. ყველაფერია ძმა. არა, არა, არა. ენი. სო. აბა ჩამოვწვეთ. აუ, ფანჯრებით იცი ხო, ბიჭო. შუქები ინთება? ეს მე მგონი გამორთვა. ეს ჩართვა უეჭველია, აბა ვნახოთ, მოიცა ერთი წუთით. ვაუ, ფარები ჩაირთო, ბიჭო. ასწორებს. აქ სიმღერებიცაა მე მგონი. ეგ სიგნალი. ბიჭო, რა მაგარი მანქანაა. აი, დავაყენოთ ახლა ეს მანქანა პირდაპირ 30 და დეშ წავიყვანოთ. ანუ ეგ ახლა ნორმალია, სპორტ მოდია, ანუ 222 დარბის მეგობრებო. ძალიან მაგარია რა, კაროჩე მე მომეწონა. და ახლა მოდი გავუშვათ სპორტ მოდზე. ვო, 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 ვო. და ნახე ნამდვილად რო აიწევა ამორტიზატორები ჩადის ჩამოდის ბიჭო რა მაგარია. ვაიმე მანქანა რა მიფეთქდეს. ამას მეგობრებო ამოყირება შეუძლია, ამოყირადება თუ ავარიას გაკეთებ ან რამე შეჯახები რეალური ისაა რა ამორტიზატორები. აი ძალიან მაგარია რა. ვა! ოპა, ასწორებს ბიჭო. კაი, გადავიყვანოთ აბა უკან ისე. ვა! რა შობა ბიჭო? ვაიმე 30 ჩამიყვანე. და გადართე პირდაპირ დეშ და წავიყვანოთ ეს მანქანა ნელა, რაც შესაძლოა არ დავეჯახოთ, არ დავლეწოთ. კარგია. ძრავიც გამოვრთოთ, გამოვიდეთ მანქანიდან. სო, მანქანას დაიკეტა, დავრეკოთ აბა სახელოსნოს. ერთი წუთი გავასწორო. დასრულდა, კაი, დავრეკოთ. ალო, გამარჯობათ, ჩემი M2 კუპი სად არის რა? და გაკეთდა ყველაფერი, ხო დატუნინგდა, ხო დაყენეთ M პაკეტი. კი, ყველაფერი დაყენებულია და დღეს მოიყვანებენ. აჰა, კარგით, კარგით, ოკეი, ოკეი, კარგით. აჰა, ჩამომივიდა, აჰა, კი არა და მომიყვანეს უფრო სწორად სახელოსნოდან. აი ჩემი ორი მაგარი მანქანა Mercedes-ი და BMW. მოკლედ წავიყიდე, ანუ ეს იმიტომ გავაკეთე მეგობრებო, ვილეჯერებმა იციან მანქანის მოპარვა რა და აქედან ვეღარ შევლიან. და ძალიან კარგი, ახლა წავიდეთ და გასაღებები შევინახოთ მანქანის. BMW-ს რაც უნდა, ამიტომ ავტომატური ელექტრო იგი აქვს რა. არა, თვითონ მანქანა ძრავზეა, მაგრამ start engine რო აწერია ან მანქანაზე გასაღებები არა აქვს, რო დააჭერ start engine-ს დაიქუქება მანქანა ეგრევე. გასაღებები შევინახოთ. მოკლედ, მეგობრებო, ეს იყო დასასრული. როცა ანუ მომისმინეთ მეგობრებო, ძალიან კარგი ვიდეო გამოვიდა და მოკლედ თქვენც თუ მოგეწონათ დაწერეთ კომენტარებში ყველამ და ასე დაწერეთ, ძალიან მომეწონა მაგარი ვიდეო გამოვიდა და ძალიან კარგი მანქანებია. მოკლედ თუ გინდათ რომ ასეთი ბევრი საინტერესო ვიდეოები გამოვიდეს, გაიგარეთ ბიჭო. თუ გინდათ რომ ასეთი ბევრი საინტერესო ვიდეოები გამოვიდეს, არ გამოტოვოთ ვიდეოები, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ არც გაგიკვირდება გარაზიარება და ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს თუ შეასრულებთ, ვიდეოები გაგრძელდება მალე რა. მოკლედ, ეს დასასრული. ვიდეო ამით დასრულებულია, ნახვამდის მეგობრებო და ყველანი მიყვარხართ და კარგად იყავით. ბაი ბაი.